მას ასე დაუბრუნდით, დაუბრუნდით და რა ვიცი. მიკა კი არა და ზაფხული მართაც კარს მოგვადგა. სამთო კარის თამაშების არ იყოს. Summer is coming. დიახ ბატონო, ყველანი მოწმელად ველოდებით, მითუმეტეს ასეთი ცივი, წვიმიანი, უღიმღამო, საძაგელი ბუტია გაზაფხულის მერე, ველოდებით მზეს, სითბოს და რაც თავარი დასვენებას. გეგმავთ უკვე ხო, ყველა გეგმავს თავის დასვენებას და ყველაზე მეტი ადამიანი ცდილობს, რომ ერთი კვირა მაინც მოასწროს ზღვაზე გასვლა და აი თავზარდამცემი ინფორმაცია, ერთი კვირის წინ სოციალური ქსელებით გავრცელდა ინფორმაცია, რომ საქართველოს შავიზღვისპირა კურორტებზე ზიკას ვირუსის მატარებელი კოღოები იყვნენ თუ არიან, ამას მოყვა რა თქმა უნდა, როგორც ხდება ხოლმე ჭორმართალი რო უკვე ვიღაცას. ისე მე მინდა გითხრა, რაც თავი მახსოვს. ხო, ზაფხული დაწყება. ყოველი ზაფხული არის რაღაც პრობლემასთან დაკავშირებული და მე ყველას გვავიწყდება რატომღაც ძალიან მალე ეს პრობლემა. არა, არა, უშარდა. ხოლერიდან მოყოლებული ხო ბავშვობაში მახსოვს. ეს არ გვავიწყდება. შენი გარემოცვა არ ვიცი და ჩვენ კიდე გუშინაც კი სამსახურში მეგობრებში ყველგან სადაც ბევრი ადამიანი ვიკრებებით, ყველა ამ თემაზე საუბრობს. ისეთ რა არის, ანუ აი ამ ვირუსის ილუსტრაცია, ძალიან ილუსტრაცია, იმდენად თავზარდამცემია და იმდენად რაღაცნაირი ძალიან შემაძრწუნებელია ის შედეგი, რითიც თავდება ეს წერების მიერ გადამტანები დაავადება. რომ ამიტომ ძალიან ყოველას ეხება, ასე ვთქვათ, განსაკუთრებით ვიცით რომ ორსულებისთვის არის ძალიან საშიში ეს ვირუსი, ვიცით რომ მსოფლიოს გარკვეულ რეგიონებში ბევრი შემთხვევა დაფიქსირდა და ახალშობილებს თუ აშშები ენცეფალიტის გამომწვევი გახლავთ ეს ვირუსი, რომელიც გადააქვთ მწერებს და რა ვიცი. მოკლედ, ბევრი გამორიცხული არც არა, ბევრი შეკითხვა დაგვიგროვდა, მათ შორის გუშინ საუბარმაც და განხილვა მოიტანა ბევრი ისეთი შეკითხვა, რომელიც მე მგონია უნდა ვიცოდეთ, არის თუ არა საფრთხე დიდი თუ პატარა და წარდება თუ არა პრევენციული ზომები, ინფორმაციას აუცილებლად უნდა ფლობდეთ. სწორედ ამიტომ ჩვენ გადავწყვეტეთ დღეს მოგვეწია დაავადებათა კონტროლის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის სამეცნიერო ხელმძღვანელი ბატონ პაატაინაძე. ბატონო პაატა, სალამი. ბატონი პაატა, რომელსაც სალამი. გამოფხილებელი და განოჩილებელი ხარ. ამდგები მე ფერზე. ყველა როგორ ფერზე წამოგიდექ. აბა, მოგესალმებით. ბატონო პაატა, თქვენი სტუმრობა ყოველთვის რაღაცა ეს საფრთხესთან, ნერვიულობასთან არის დაკავშირებული, ხოლო თქვენი გაცილება, ასე ვთქვათ, სიმშვიდის საწინდარი არის თუ არა დღევანდელი ჩვენი თემაც, ასეთი სქემი წარიმართება თუ არა. მოდით, ვინც არის ის ჯერ კიდევ რა არის ზიკას ვირუსი, განმარტოთ რა. მაყურებლისთვის. Ну, ზიკას ვირუსი არის 57 წელს არის პირველად აფრიკაში აღმოჩენილი. Ну, ახლა სანამ აფრიკელებს აწუხებდა მარტო რატომღაც ასე ფართოდ არ გავრცელებულა. მერე გადავიდა სამხრეთ აღმოსავლეთ აზიაში, მერე გადავიდა წყნარი ოკეანის კუნძულებზე და მიაღწია იქიდან ასე ვთქვათ სამხრეთ ამერიკას და იქ დაიწყო ძალიან ფართო გავრცელება. და დაუკავშირეს თქვენ უკვე ბზანეთ ბავშვებში, ანუ ორსულ ქალს თუ დაემართა, ბავშვებში ნაყოფში იწვევს მიკროცეფალიას. ეს არის ასე ვთქვათ მისი ძირითადი რასაც საშიშროება, იმიტომ რომ ჩვეულებრივ ადამიანს არაფერს არ წარმოადგენს, ზოგი საერთოდ ვერ გაიგებს, ისე გადაიტანს, ზოგი გადაიტანს ჩვეულებრივ საკვენია, ჩვეულებრივ ძალიან სუბუქად გადაიტანს, ნუ შეიძლება თავი ატკივდეს, კონიუნქტივიტი ქონდეს რაღაც. მაშინ აქვე მინდა გკითხოთ, ვთქვათ არა ფეღძიმე ადამიანს თუ უკბინა ზიკას ვირუსი დაავადებულმა კოღომ, ის ხდება მატარებელი? არა, ა ხო, იქნება ორგანიზმში ვირუსი, ზოგსაც გამოულინდება ზოგს, არა, მაგრამ ეს დაასრულებს ერთ კვირაში გაივლის. აქვე ერთი შეკითხვა, შეიძლება რომ ამ ადამიანმა ორსულ ადამიანს გადასდოს? აღწერილია უკვე შემთხვევა, რამოდენიმე შემთხვევა აღწერილია სქესობრივი გზით ამ ვირუსის გადაცემის. უცნაურია და ორ კვირაში ისე გადის, რომ ვთქვათ შესაძლებელია ორი კვირის შემდეგ თუ დაფეხმძიმდა ქალი უკვე არანაირი გამოვლინება არ ქონდეს? ნუ პრინციპში სქესობრივ ვთქვათ კავშირს არ ურჩევენ ხოლმე გამოჯანმრთელებიდან 2-3 კვირის მანძილზე. თუ კი, მაგრამ აქვე გამიჩნდა შეკითხვა, თუ მას არა აქვს არანაირი კლინიკა
პოლიტიკური გამოცდა ნაკვენს. როგორ უნდა მიხვდეს ადამიანი, რომ აი ეს ორი კვირა ინფიცირებულია ამ ვირუსით? აი საკმაოდ მაგაშია, იმიტომაც არის, რომ იქ სადაც ფართოდ გავრცელდა, თქვა იგივე ბრაზილიაში ან სამხრეთ ამერიკის სხვა ქვეყნებში, იმიტომაც დაგროვდა ეს მიკროცეფალიანი ბავშვები, რამაც გამოიწვია სწორედ სოფლიოს შეშფოთება, ნუ ახლა ბრაზილია დიდი ქვეყანაა მოგეხსენებათ. 270 დადასტურებული შემთხვევაა მიკროცეფალიის, დაახლოებით 1300 სწავლობენ, 1500 უარყვეს. ანუ მოდით ესე ვთქვათ, ახლა მიკროცეფალიას მარტო ზიკას უნდა ვაბრალოთ, იმიტომ რომ ახლა ჩვენთან აი ციტურა ხო, რომელიც საქართველოში არის, ახლა ციტურა რომ დაემართება ფეხზემეს, ეს განაჩენია. სხვა შორის ზიკა ეს განაჩენი არ არის, იმიტომ რომ შეიძლება არ დაემართოს. არის 100%. 100%-იანი არ არის. ციტურა მაგრამ განაჩენია, ხო? ფეხზემეს თუ ციტურა იგივე სხვა შორის არის სხვა ვირუსებით, რომლებსაც ორსულობის დრო შეიძლება გამოიწვიოს ნაყოფის დაზიანება. ანუ მარტო ზიკა არ არის, უბრალოდ ზიკა ფართოდ გავრცელდა და აქედან გამომდინარე ხო და მაგაზები ნოკითხო მე შეიძლება შარშან ამ დროს არ იყო ლაპარაკი აქ ზიკაზე, ეხლა არის, რამ გამოიწვია? შარშან ამ დროს დაიწყო სამხრეთ ამერიკაში გავრცელება, ბრაზილიაში. ანუ მანამდე იქაც არ იყო ასე ფართოდ გავრცელებული, მანამდე იყო კიდე ერთხელ ვამბობ აფრიკაში და წყნარი ოკეანის კუნძულებზე, სამხრეთ აღმოსავლეთ აზიაში, ისიც ცოტა რაოდენობით. ეხლა ჩვენ პრევენციისთვის ვსაუბრობთ. Вот это вот так, превенция, ну а это сробили да гамфелобис. Это сейчас Бразилия да Санхрет Америка да сейчас ჩვენი შავი ზღვის პირეთი. Радо мохта პრინციპში სწრაფად ხუია ამას, აი ესეთი миграция ამ კოლოსი. კოლოს სახელი იქ სახელიდანაც ჩანს, რომ ედეს ეგიპტი ხუია, ანუ კოლო არის აფრიკიდან, ეგვიპტიდან არის. აქეთან გამომდინარე ეს ყოველ 60 წლის წინათ ბოლო საქართველოში ნაპოვნი ქონდა. მე აღარ იყო და ნაპოვნი საქართველოში და აი 14 წელს ისევ გამოჩნდა. გამოჩნდა ეს ყოღო, არა მარტო ჩვენთან, არამედ გამოჩნდა ედესის საერთოდ ხმელთაშუა ზღვის სანაპიროზე. ის არის თქვა იგივე საფრანგეთის სანაპიროზე, იტალიის სანაპიროზე, საბერძნეთის. გამოჩნდა რა სადა? ანუ დაავად და ვინმე გამოჩნდა იქ? ყოღო არ არის. მოდით ესე ვთქვა, ჩვენი ერთ-ერთი საქმე არის კიდე უყუროთ სად რა ყოღო არის. ანუ ყოველწლიურად ფელ საქართველოსში დაძიანი იჭერენ ყოღოებს და მე უყურებთ რომელი ყოღოებია ეს, იმიტომ რომ აი უმრავლესობა რაც ყოღოა თბილისში მაგალითად, ეს აი კულექსი, ანუ რომელსაც მალარიაც არ გადააქვს. ფოთის დიდი ყოღოები? ფოთის ყოღოებს აი მალარია უკვე გადააქვს. აი ფოთის ყოღოებს არის კულექსებიც და არის შიგნით ქალაქ შეხვაშოთ უფრო მეტი კულექსია, გარშემო უფრო მეტი ანოფელესია. ანუ ანოფელეს უკვე მალარია გადააქვს. ეს არის ედესი ახლა. ანუ ამას გადააქვს თქვა ზიკა, გადააქვს დენგე, გადააქვს ჩიკუნგუნია, გადააქვს ყვითელი ცხელი. ფოთის ყოღო მოკლედ 14 წელს გამოჩნდა შავი ზღვის პირეთშიც. ოღონ აი რახან ჩვენ ეს ბევრ ადგილას ვწავლობთ, ხო, ბევრ წერტილებს. აი ერთ წერტილშია ნაპოვნი აჭარაში და ერთ წერტილშია ნაპოვნი სამეგრელოში. რუსებმა იპოვნეს აფხაზეთში. ისევე როგორც კრასნოდარის მხარეში და სტავროპოლის მხარეში. ეს რას ნიშნავს? ანუ ეს ყოღო არსებობს, მაგრამ თუ არ იქნა ალბათ ვერაფერს ვერ გადაიჭრას. ხო, რომელსაც უნდა უკბინოს, იმიტომ აი მალარიის ყოღო უამრავი ყოს ყველგან. მათ შორის აღმოსავლეთ საქართველოში, მაგრამ მალარია არ აქვს. რატო? იმიტომ რომ მალარიანი ალბათ თუ არ არის. იმ ყოღო რამდენით არ უნდა გვიკბინოს, ვერაფერს ვერ გადაიტანს. ბატონო ბრატა, მოდი ახლა ვიზუალურ, მე ვარ ფეხზემეს რა, ნუ გაზამენი არის ფეხზემე და თქვა უკმინა ყოღომ ზღვის სანაპიროზე. არაფერი, არავითარი პრობლემა. აი ხო და მაგაზე ორი ბრაზილიაში კოპაკაბანას პლაჟზე თუ გახვედით და იქ თუ გიკვინა, მაშინ საფრთხე. გამაიც ბატონო პარა. მაშინ ეგჯობია დავრჩე და გავიდე კოპაკაბანას პლაჟზე. არის ფეხზემე და უკმინა ყოღომ შენთვის. არავითარი პრობლემა. არსებობს თუ არა ლაბორატორია? ერთი წუთი ძიმა. კი. შენგა ყველაფერია მოსალოდნელი. არსებობს თუ არა რაიმე ლაბორატორიული კვლევები, რომელიც უსაფრთხოების ფეხძიმე ქალის სიმშვიდისთვის, ოჯახის ჯანმრთელობისთვის? ასე ვთქვა. Ну, может, если вот так арсебобс, а, ყველანაირი საშუალება არსებობს, არის, ვთქვა, ну, თვითონ ვირუსის გენეტიკური მასალის პოვნა, ანტისხეული, ну, ყველანაირი დიაგნოსტიკის საშუალება. ანუ, მაგრამ კიდე ერთხელ ვიმეორებ, თუ ეს ადამიანი არ არის ნამყოფ ბრაზილიაში, ან სხვაგან სამხრეთ ამერიკაში. და ისე წამოტკივდა ახლა თავი, ну, ყველა თავის კივილზე რომ ფეხძიმე ანალიზი იკეთოს, ზიკა ფორტირსო, შანსი არ არის საქართველოში ალბათ ვერ გახდება.
ალბათ უნდა გახდეს კიდევ ერთხელ მეორე ვინც დავა თქვა კოპაკაბანას პლაჟზე დასვენებლად. ისიც ახლა იქო ზამთარია, ამიტომ შანსი იქაც ნაკლებია. შეიძლება ბრაზილიელი ჩამოვიდეს თქვენთან ტურისტად. კი, რა თქმა უნდა, დაახლოებით 100-150 კაც ჩამოდის თვეში სამხრეთ ამერიკიდან საქართველოს. და მაშინ ცოტა დრო დაგვრჩა, მაინც მიუხედავად ყველაფრისა, ჩატარდა პრევენციული ზომები მე როგორც. ეს პრევენციული არა მარტო ზიკაზე მტარდება, არამედ ყველა საერთოდ ყოყორო გიკმენს, ისიც არ არის სასიამოვნო, ხო? სულ არ ქვია გადაიტანოს, ხო? ამიტომ საკურორტო ზოლში, ასე ვთქვათ, მოყოლებული სარფიდან დამთავრებული მარტო ტარდება ყველგან, ეს შარშანაც გაკეთდა, წელსაც გაკეთდება ცოტა უფრო ფართო მასშტაბებით, იმისათვის რომ არა მარტო ზიკა, მალარია და ასე შემდეგ, არამედ საერთოდ ყოყორო ნაკლები იყოს, ეს ყოყოს ვერანაირ გააქროს ბუნებაში. ეს ხო სპირაქი, ანუ რა გამოიხატება ეს, ანუ ისი თქმა მინდა, ხო არ შეიძლება პანიკის საფუძველი აღმოჩნდეს მათთვის, ვინც იქ ცხოვრობს, ეს რაღაცა შეწამული. აი, შარშან ძალიან ყოფილები იყვნენ ფოტოშორის, იმიტომ რომ ხო აღარაც ხერ, თუმცა ერთი რჩევაც მინდა მივცე, ეს კარგი ეს ფართო მასშტაბიან რაღაც, მაგრამ ეს ყოველ სადრავდებიან ძი ძირითადად. არის ნებისმიერი პატარა გუბე, ნებისმიერი პატარა წყალი. ანუ ძირითადად ჩვენ სადაც პოულობთ, ეს არის საბურავები როყრია. აი ესე ღითავღია საბურავები. წარმოგიდგენთ საბურავში რა წყალი უნდა დაგროვდეს. აი მაშინ მრავლდება ძირითადად ყოველი. ანუ ეხლა ყველა თუ თავის იმ საბურავების იმას გადააფარა, თქვა რაღაც ცელოფანი, ან ეზოში რომ პატარა გუბურა აქვს, იმას მიწა მიაყარა, ან არხები რო გადის დასავლეთში, ხო, თავის წირო გაწმინდოს, რა წყალმა რო დაჭაობებულად ილევშიც არის. წყალმა რო იმოძრაოს. გაჩერებულ წყალში მრავლდება, ხო? ყოველ, ეხლა ის ყოველ არ მოვა ჩვენ არ გვიკმენს, ხო? იმას უკმენს პირველად ვინც იქ ცხოვრობს, ხო? აქედან გამომდინარე აი ეს ანუ ხო ეს ინდივიდუალური პასუხისგებლობაც არის. ხო, ცოტა რო ესეც იყოს, რა რო თავის წინ მიხედოს ასე. და მაშინ რატომ მოგვიშალეს ასე ნერვები და რატომ გავრცელდა ეს? ხო, BBC-ზე გავრცელდა. რა არის რაღაცა ჩაური? არა, არა. მოიცეს ასე თქვა, BBC-მ გავრცელა ჯანმრთელობის სოფლიო ორგანიზაციის მონაცემები. თავის მხრივ ჯანმრთელობის სოფლიო ორგანიზაციამ შეაფასა ევროპის რეგიონის რისკები. ჩვენი მიწოდებული ინფორმაციით არის, ვთქვათ, იქ საქართველოს მე-15 ადგილზე ვართ, ვთქვათ, რისკი. პირველ ადგილზე საფრანგეთია, მეორეზე იტალია, ნუ ძალიან კაი მასშტაბი. საფრანგეთი რა ყველაფერში პირველ ადგილზე არის? არა, საბერძნეთია, ესპანეთი, ანუ სამხრეთი ქვეყნები რა, ეს გასაგებია, რომ გრენლანდიაში ყოყო არ დაფრინავს და ვერ გადაიტანს. მაშინ ხარ საქმის კურსში უკაცრავად ვეკო. აა ხდება თუ არა რამე კვლევები და იმიტომ რომ არ არის, ვიცით რომ არ არის, ხო? კურნალობ, ანუ სოფლიო როგორ ებრძვის ამ დაავადებას და პრევენციას? Ну, სოფლიო ებრძვის ვაქცინაზე მუშაობა მიდის, ინდოელები ამბობენ, რომ თქვათ, რაღაც წარმატება აქვს, ნახოთ როგორ იქნება საქმე. სპეციფიური მკურნალობა არ არსებობს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აი, ძირითადად არის რა, თავის დაცვა წერებისაგან. თავის დაცვა წერებისაგან ძალიან ადვილი, იმიტომ რომ რეპელენტები არსებობს და იმ ქვეყნებში თუ ავიდა, აი ხო ჩვენი ოლიმპიელები წავნენ, ხო, ზაფხულში, თქვათ. Ну, რეკომენდაციები მივეცით, რომ მაქსიმალურად ღია, ასე ვთქვათ, ფერის ტანსაცმელი და დახურული ტანსაცმელი და რეპელენტები შეეულის ღია ნაწილებზე, ანუ დამაფხობლები. ეს ასე რომ ჩანდეს, ხო, როკოვოდა? ხო, აი, ფეთ არ უყვარს, არა, წერებს არ უყვარს, თეთრი ფერია ყველაზე კარგი ფოლშორის მაგდროს, რო არის. ეხლა მე და ზუსტად რა იმ კითხვაზე მინდა მიპასუხოთ. აი ძალიან, ნუ იქნება ეს ზიკა, მაგრამ აი ჩემთანაც ვთქვათ, ეხლა უკვე ზაფხულში როცა კარები ღია არის და რაღაცა ბავშვი გინდა დაიცვა ყველანაირი მკვენარისგან და ამიტომ ძალიან ბევრი ვასხავს და ძალიან ბევრს ვაერთებთ და ეს ყველაფერი მე მგონია რომ ბევრად უფრო ცუდი არის ვიდრე კოლოს. არა, იმიტომ რომ ამდენი ქიმია ხარ გასხმული, რაც არ უნდა მე რა. საიკითხეთ აუცილებლად იმ ქიმიაზე, არის სპეციალური ხმე ხელები ისეთი აქვს, რომ მაინც ვერ დაიმახსოვროს მაყურებელი. აწერია ხოლმე, რომელი შეიძლება თქვა პატარა ბავშვებისათვის, არის თქვა, რომელიც არ შეიძლება სამწლამდე ბავშვებისთვის, იგივე წასასმელად. არის 4-მდე ბავშვებისთვის არ შეიძლება. არა, მოდით ესე ვთქვა, ის ქიმია არ არის, ავტორების დიდი უმრავლესობა ქიმია ნაკლებად არის, უფრო რაღაც გამოსხივებელი არის, რომელიც არ უყვარს კოკოებს. ასე რომ ეს საშუალებები ძალიან გამოწვილია, მთელი მსოფლიო იყენებს, ასე რომ დიდ პრობლემას არ წარმოადგენს. იგივე თქვა, აი ეს რასაც ახლა დამუშავება მიდის დასავლეთ საქართველოში ზღვისპირეთის და მათ შორის შიგნით შენობებისაც. არ წარმოადგენენ ჯანმრთელობისათვის მავნეს. ეს არის ყველაზე ასე ვთქვათ ადამიანისათვის უსაფრთხო. ერთი რამ მინდა კითხოთ, ვახსენეთ, აი ეს
ადამიანები, ვინც ჩამოდიან ტურისტებად, ნუ 200-მდე დაასახელეთ, მე მგონი თუ არ ვწდები. თქვენ ხომ არ მიგიციათ რაიმე რეკომენდაცია, თქვათ იგივე მესაზღვრეების ისტორია? არის, არის. ბანერებია გამოკრული, რომ შემოდიან საქართველოში, ქართულ, ინგლისურად, რუსულად, რომ თუ თქვენ ამ ყოფილსად იმ ქვეყანაში, სადაც არის ზიკა და ოდნავმაინც თავი წარმოგჭირდათ, აუცილებლად მიმართეთ ექიმს და უთხარით, რომ იყავეთ იქ და მერე, ნუ ჩვენ ჩავერთვებით საქმეში, იმიტომ რომ ლაბორატორიული დიაგნოსტიკა ჩვენ შეგვიძლია. თავის წარმოგჭირებით თავდება, თქვათ, არაფეოზიმე ქალებში ეს გამოვლენა, იმიტომ რომ რაღაცა წავიკითხე, რომ ცოტა უფრო რთული ნევროლოგიური დარღვევები. ნებისმიერი ვირუსული ინფექცია შეიძლება გიემბარებთ გართულდეს. მათ შორის ესეც. ეხლა რომ დაემართება მილიონ კაცს და გასაგებია ვიღაცას გიემბარეთი გაურთულდება. მაშინ როდესაც ზიკა გამოჩნდა პირველად ბრაზილიაში, ერთი წლის წინ, ასევე უცხოური პრესა წერდა, რომ იმდენად ვთქვათ, რთულია მისი აღმოფხვრა, იმიტომ რომ ადამიანი არის ისეთი რაღაცნაირი, რომ უხელთებელი მაინც და არ არსებობს კიდევ ვაქცინა, რომ შესაძლებელია მთელი გენერაცია თაობაც კი მივიღოთ მიკროცეფალიით დაავადება. არის ეს საშიშროებები, მოდით ესე ვთქვათ, ბრაზილიაში გაცილებით მეტია ეს კოღო, თვითონ კოღო და მე ნუ ახლა ბრაზილიაში ჩვენ ახლა ვისაც გვინახია ის თუ ყოფილ ხართ იქ კადრებში ამ დინასტია თავად რომ ის ერთია ცენტრი და გარშემო იქ არის ხოლმე, ნუ ახლა ნამყოფია და ნუ ფაში გავლაც შეიძლება ანტისანიტარის თავიდანაც ისეთი დონეა ასე ვთქვა დანაშაულის რომ უბრალოდ არც უნდა გახვიდე ხო იმუბანში და ფაშორს იმუბნებში ტურისტებს ეუბნებიან იმუბანში არ შეხვიდე, იმიტომ რომ იქ ეს კოკო ყველაზე მეტია. აკეთან მომარა. ტერმინალების მეტია და დაგოვნა. იქ საერთოდ არ უნდა იყოს კოგოსთვის, ხო, კოგოს შეშიტკია, რომ მოკლავენ იქ რო შეხვიდე და. და რაბატო. ამიტომ ასეთ პირობებში, რა თქმა უნდა, ძალიან ძნელია ბრძოლა ასეთ დაავადებებთან. მიუხედავთ ამისა, რომ ალბათ კადრები ჩანს, რომ იმ უბნებში შედიან და აფრქვევენ, რომ მინიმალურად შეამცირონ. ნუ ერთ-ერთმა მეზობელმა ქვეყანამ თუ არ ვწდები გამოაცხადა, რომ საერთოდ ნუ დაფრთხილებით მოუწოდა, სანამ რისკი არისო ქვეყანაში თავის მოქალაქეებს. მაგრამ მოდით ესე ვთქვათ, ხა ევროპაში რისკი ნუ გაცილებით ნუ შეუდარებლად ნაკლებია, ამიტომ ის რომ 600 შემთხვევა არის უკვე აღწერილი ევროპაში, ეს ჩამოსულები ალბათ, მაგრამ მიკროცეფალია ჯერ არ არის აღწერილი, ვთქვათ, აქედან გამომდინარე, მოდით ესე ვთქვათ, რისკი არის. რისკი არის ძალიან უმნიშვნელო რომ შემოვა და პრაქტიკულად არ არის რომ გავრცელდება. აჰა. ეს იგი ისე ვიმსკებას ყოფადა. კიდე რამე სხვა სანამ კიდე დაგიძახებთ მე რა დათქება, რამე სხვა რაღაცა შეგიძლიათ კიდე როგორ ხარ. დენგეს ხელება კი. აი თუნდაც დენგე. რა შემთხვევები აღწერილი და ეს მსგავსი დენგე საქართველოში ერთი გვაქვს მარტო აღწერილი, სტუდენტი იყო გოგონა, რომელიც ასე ვთქვათ ავად თავის ქვეყანაში გახდა და აქ ჩამოვიდა. არაფერი მომკურნალი ჩვეულებრივად არ არის. ბატონო? აი დენგე ცოტა უფრო მძიმეა ვიდრე ზიკა, მაგრამ ნაკლებად აი დაახლოებით გრიპის სიმძიმის დაავადებაა. და ისეთ ნევროლოგიურ გართულებებს ის. ვიდრე კიდევ ეთერში ყავხართ, ასევე კიდევ ერთხელ რომ არ დაგიძახოთ, ახლა მეგვინდა. ბოლო 2 წელია უკვე ამ წყილის ნაკბენზეც საუბრობთ და ამ ჰემორაგიულ ცირცხლებაზე. ტიპების და ტიპების წილიკერის ტიპის წესს როგორ ვითარებთ? მოდით ესე ვთქვათ, თუ ჯერჯერობით კარგი ვითარება მაქვს ხოლმე, მაგრამ აქაც რეპელენტები ხოთ შორის, იგივე ჩვენმა ფერმერებმა რომელიც მუშაობს ვთქვათ, აი ხელით ნუ მოაშორებენ ან ტიპას იმ როხას და ხელთაშმანის პარონ და რეპელენტები წაისვან და ის ადგილი კიდე ძალიან არ ძდება რა ძვირი რომ ის თვითონ დაამუშავონ ვთქვათ ის თავიანთი საქონელი, თვითონ საქონელი დაამუშავონ. მოკლედ დაამუშავების პერიოდია ყველაფრის, საქონლის, ჰიგიენის. ლეიშმანიოზეც კითხავთ. კი ბატონო. იმიტომ რომ მე რამდენადაც ვთვით სეზონი და შემოდგომაზე თავის შემოდგომამდე თავის. ეხლა იყვინება. პირიქით, ეხლა იყვინება აი. გაზაფხულზე. აი ეხლა დაიწყებს ცოტა ხანში ივნისის შუიდან. ფლებოტომუსი, ის კოღოზე პატარაა, ისე წერია, რომ კოღოზე უფრო პატარა რომ არის. ჩილებს პროცესს ვეძახით მაგას, ძალიან პატარა რო. აი ეს არა, ის კინკლაა, ის უფრო პატარაა, კი, ამას ფლებოტომუსი ქვია, ეს საშუალო ზომისაა, კინკლასა და კოღოს შორის. რა გავიქვენ? არა, თქვენ ვერაფერს ვერ გაიგებთ, ის და რაღაცა, აქ თავი რა არის თქვენთვის, რომ ის ნაკლებად საშიშია, რომ მარტო საღამოს გამოფრინდება, აი რომ ბინდდება, მაშინ გამოდის სანადიროდ და მაგ დროს პატარა ბავშვს
დაუცველი კანით, ნუ გავიყვანთ სასეირნოდ თქვათ გარეთ, აი გარეთ ძირითადი რეჟიმი. ანუ მე გარემოში სადაც ასევე რაღაცა ანტისანიტარია. არა, ანტისანიტარია არა, იმიტომ რომ ის ხა შეიძლება ყველგან გამრავლდეს, ფლებოტომოსი, აი პატარა სახლის ნაპრალში გამრავლდება, ფოთლების გროვაში გამრავლდება. ხოშოს აი რაც ნაგავი მოწესრიგ და ქალაქში ხო, იკლო რაოდენობა ფლებოტომოსისაც და ლეიშმანიოზ რაოდენობა ქალაქში, მაგრამ მოკლებულია. მაგრამ არის მაგ. იქ ახდება სტიქი ზონაში, იქ არის კიდე სველი და ესეთი ადგილები სადაც. სტიანი. და ასე შემდეგ. არა, არა, იქ მოდით ესე ვთქვათ, არა, ის იმის რისკი არაფერ განსხვავდება სხვა უბნების რისკისაგან, მაგრამ აქვე ვიწყით ჩემი შვილი შვილი 5 თვის არის, მაგრამ ჩემს შვილს ყოველდღე დაყავს კუსტბაზე, ანუ მე ჩორები მიდის ხოლმე რომ კუსტბა არა, ვაკის პარკია. არა, ესეთი რისკი არ არის, რომ ეხა მაგის გულის ბავშვი არ გაიყვანოს ასე იმოთ. შიდათა თვითდაჯერებულად რა შეხვდეთ მაგ ყველაფერს? არაფერი არ არის, გეძარ ცხოვრობ აი ივნისის მეორე ნახევრიდან, თუ შებინდებისას უნდა აუცილებლად ბავშვი ასეირნო, ну та усван репелентели ну мачи могет беднийр запхуш гвисурвებს და ზღვისპირეთის დასვენებას აბსოლუტურად беднийри запхуш ძალიან კარგი ზღვისპირეთი ნეტა დამეყვანა შეგულება თუ მექნა და ნეტა გამოდის ამინდები დიდი მადლობა დიდი მადლობა დამშვიდებისთვის ასეთი პროფესიონალური განხილვისთვის თემის და ზაფხულისთვის მზადება არ გამოიხატება ხოლმე სამედიცინო დაზღვევით თავის უნდა მოამზადოთ ჩვენი კანიც რომელიც ხშირად ზაფხულში სწორედ გუმტუნებს ხოლმე რუჯის და სხვა რაღაც რაღაცების გამო ასე რომ ვისაუბრებთ ამ თემაზე რეკლამის შემდეგ